ყველაზე ღადაობა რა არის, იცით? აი ერთი ამბავი რომ მატეხეთ, რომ რაღაცა საათიო ქართული ვითომ ბრენდი იყო და როგორ მოგვატყუაო თემუს ტავარს რო გვყიდისო ძვირფასადო. ანუ ვითომ ბრენდიაო. და ვითომ რო გაუკვირდათ, რომ ეხლა ქართველებმა მოატყუეს და პირველად გაიგეს, რომ ასეთ აფიორებს ქმნიან. კაცრავად და ვითომ რაღაც ბრენდულ მაზებს რომ ყიდულობთ, პომადებს და ასე შემდეგ. რა გონიათ, ეგ ბიზნესი როგორ კეთდება? იგივენაირად ჩვეულებრივად თემუდან გამოწერილი მაზები თავსდება უპაკოვკაში, რომელსაც ამზადებ თავად და რა ბრენდსაც გინდა იმას დაარქმევ და გაყიდი ევროებად. იდიოტები კი მას შეიძენენ და ეგონებათ, რომ რაღაც საოცრებას ისმევენ კანზე. არა და უბრალოდ თემუს ორლარიან ტავარს გტენიან 100 ევროდ და ასე შემდეგ. ეს არ იცოდით? თუ უბრალოდ რადგან არ იგუგლება თუ რა მასალადებს შიგნით ვერ ხვდებით. ნუ რა თქმა უნდა. დებილი ხომ უნდა დააბოლო?